მე ვარ ერგემლა და ისევ სტილმაგ დიზაინის იუთუბარხია. მოკლედ ვაგრძელებთ ჩვენს კომპონენტებზე, UI კომპონენტებზე მუშაობას და შემდეგი ჩვენი ესე ვთქვათ სტუმარია site bari, ანუ site navigation, იგივე site, ანუ არცხენა ნავიგაციის bari. Da, nu mă cred că au câte trei haos, ore, sidebar UI components. Tavare a țări, ro, va câte trei haos, rogurți componente, da, șent, cum că s-a bolot, rodi să ai pe urna, e componente pe scaulit, minim, este tutmet video, tutmet video, zi mai înțeau altă, tutmet tipi să arăți componente pe scaul, va câte trei, mereu că și cu zileba, sruli, este cu a dashboardi, avat scot, am componente pe dahmare. Ეხა რაც მინდოდა. ხო. წინა ვიდეო გავაკეთე და რატომღაც შუაში გაჩნდა და ბოლოში უკვე სამწუხაროდ და უშავი ამას. ბოლოში უკვე ხო რა. მოხდა ის რომ არ ჩაიწერა, გაჭედა თუ რა მოვიდა, არ ვიცი, ამიტომ მიწევს ახლიდან გავაკეთო ეს ყველაფერი სამწუხაროდ. ამიტომ ხო. პირველად არის ვაკეთებთ artboard-ს 360 სიგანე 1080 სტანდარტო full HD სიმაღლე. Iconul tine este armat cam zadebuli, hai dau tai iag, da, este de tirat cu cei deba, are isrom, da, uite hot mușauba. Sahel de bimetera, e gheț, în sfârșit, zai, ho, mă gheț să-ți mă upicre. Pirul e iat sari, ca o tor columna, te se tocat, ori gridat, marginea de marți hnidan, anu au ieșit o zdat, da șoreba, anu esari s-o zdat, holo esari, ce ni zi tati containeri, sa rașit, unde ce au suat, ce ni se tocat meniu. Max ori perzi na sara ce ulei, codep s-o de tagit certmainz, tu invest kinda, te se tocat. Ose იყოს. Ამასაც შევიტან სხვა ტიკეტთან, თეთრი ფერი თავისთავად გჭირდება. Შედარებით სხვა ფერი გამოდის, თუ არ ვწდები, არა იგივე ხო. Background-ის ფერი არის. Და ნუ მოკლედ ახლა დავიწყოთ პირველი რაც არის გავაკეთოთ. Რაცა. Ну, ლოგოსავით დავარქვათ, მივცეთ 24 ზომა, მივცეთ Boldi, da, da, usat kutheshi, usati, usati, se, ce-mi drum, da, cu ce-i deba, ce-i burgeri, burger meniu, iconi, am scaut central, usati, usati, se-mi șenieria, șema uitan, ce-mi smie, țin asta, am zis de iconeps, ai se, am să-mi trăiesc, mi-am copiat tower gwerze, am dashboard tower gwerze, da, magit oaris, filiani iconi, amitau, dar nu ce-mi s-ați spus, da, ceau acrop, ca uke te psamo s-o pasitis, da, șoreba, urmoz da huti, nu ca uke te urmoz da ați, auci levelia, ul iconi, os, ertis omis, ertis imaglis, amitau, magistris, ras uke te psat, taut, ul iconistis, uke te pege tramis, ca uke te pege tramis. Aici, design system, ertis, este tranu, ce jurup, ertis, ertis, principii, icone, bicina, sargam za debis, anu, șemomac, iconi, agalitat, hola za iseti, ara standardul, nu, sahlis iconi, șemomac, danut, dar asvaketi, produsa, șemomac, sahlis iconi, anu, nebismeri iconi, vaketi, oci, oce, shapes, შემდგომ ვცდილობთ, რომ ეს სახლი
stilob tra, auzilebelia. Na chausat am oțiot shape-ში აი ესე აუცილებელია რომ აი აქ პოზიციები x x და y გავანულოთ ესე ვთქვათ არ უნდა იყოს მთელი რიცხვი რათა რაღაცა მთელი რაღაც არ უნდა იყოს რათა ჩაიდიოს ამ ჩვენ shape-ში მოვარგოთ აი ესე ვაკეთებთ შემდეგ 19 და ის რომ ეხა ეს უნდა გავცენტროთ და მივიღოთ სწორედ ცენტრი სიმაღლე ანუ y y ღერძზე წერტ თელი 5. შემდეგ ამ shapes ვაკეთებთ 24-24-ზე, უთიშავთ ფერს, ვაკროთ opacity-ს, გრუპავთ და mark for export. ამ პრინციპით მივიღებთ ყველა icons ერთნაირად. აი ხედავთ, ესეც მსგავსია, ესეც მსგავსია. ყველა icon-ი არის მაგ პრინციპით აწყობილი და აუცილებელია თქვენს მსგავსი პრინციპი დააწყოთ icon-ები. Eha უკვე დავიწყებ მენიუების თვითონ სახელების დაწერას. Დავიწყებთ 15 ზომას. Იყოს 16. აი ესე დავსვამ ცენტრში. Კი ბატონო. ამასაც გავცენტრავ და ეხა უკვე მეცოდინება 55 არის დაშორებული. Amasat opacity tavistavat rogorc chat-is icons ak 60 da ukve es ari dashu 55 me es var michveuli aketebas tore sheileba aisetnairat ibatono თუნდაც ან გრუპი მიეცი, თუ გინდათ, მომიცემთ, ანუ არ აქვს მნიშვნელობა. Messenger-ი აქ იქნება ანალიტიკა. Ანუ თუნდაც მაინც საინტერესო. Მე მჩვენი ხოლმე მაინც ხელით გავაკეთო და მე როგორც კომპონენტი ისე შევინახო ხოლმე. Metia. Ak unda iqos scheduli, ak unda iqos kalendari, ak unda iqos users, ak unda iqos file manager, ak unda iqos settings. Am qualifiers ekha gavcentravt. Și როგორც ხედავთ, საკმაოდ ისეთ მარტივია, ნუ რა თქმა უნდა, თუ წინასწარ გამამზადებთ ამ ყველაფერს, ბევრად მარტივი გამოდის შემდეგ უკვე ნავიგაციის გაკეთება. ზედა მხარეს, აი აქ გავაკეთებ search-ს. Avem 60 სიმაღლეს. Მომრგვალება ავიღოთ 15. აი იყოს 12. Opacity-ს დავუწევთ 11-ზე, დავაშორებ 30-ით. აქ გვინდა ტექსტი search. აი ესე. ჭირდება search-ის აიკონი. ესეთი. გავაკეთე 18-18-ზე. Იცეთ თეთრი ფერი, opacity 60. დაშორება 22. 21 ზემოდან ქვემოდან, რამდენიც მოუწია და 20 მარცხნიდან, ამასაც 60% და დავაშორებ 15-ით. რაღაც აი ესე მოუწევს. ეხლა გვინდა მენიუსთვის ესეთი RAM Analogiurat, 60 zoma. 12 border radiusi, border ar ჭირდება, 12 border radiusi, აი ესე. Სულ უკან გადმოვაგდებ ეხა. აი ესე,
და მივცემ ჩემს მიერ წინასწარჩეულ ლურჯ ფერს. ეხლა ამასა ესე გავცენტრავ, ბატონო. ამასაც ანალოგიურად 20 მარცხნიდან 20 დაშორება. ის რო გამოყოფილი იყოს დავარქვა navigation. მივცემ 12 ზომას, მივცემ bolts. და აი ესე გავაკეთებ, ასე ვთქვათ. და დავაშორებ ცოტა მეტით, პრინციპში 30, კი ბატონო, 30 დავაშორებ. აი ესე ამასაც ჩაუკრო opacity 60-ზე გავაკეთებ. და რაც დამჭირდება არის უკვე ჩემი პროფილი, რომელსაც აი ხა გავაკეთეთ, თუნდაც 64-ზე. ამასაც ანალოგიურად 12, თუ შევთანხმდით, რომ 12-ს ვაკეთებთ, border radius და ყველაფერზე 12 უნდა გავაკეთოთ. ზომიდან გამომდინარე. თუ პატარაა რაღაც ობიექტი, იმას უკვე შედარებით პროპორციულად ვაპატარავთ. აქ შეგვიძლია დავაწეროთ hello და აქ შეგვიძლია დავაწეროთ სახელი და გვარი. და სახელი და გვარი შეგვიძლია გავაკეთოთ შედარებით მეტი, ან 15 ავიღოთ და იყოს medium-ი. ესე. ეს საკმარისია. 15 დავაშორებ. Hello, ცოტა შევაკროპ. აი ესეთი რაღაც მივიღეთ მოკლედ. ეხლა მჭირდება მე ისეთი რამ, რაც მიმანიშნებს, რომ აქედან შემიძლია კიდე სხვაგან წავიდე. ამიტომ პატარა ღილაკს 24-24-ზე ღილაკს, რომელსაც გავუკეთებ 8-ს border radius და ჩავაქროპ, აი ესე. ამჭირდება arrow. ის არის, რომელიც მიმითითებს, რომ ამის იქეთ სხვა გვერდიც არის. ავიღებ 10 სიგანე, 6 სიმაღლე, გავცენტრავ, ჯერ უბრალოდ აი ამ თელ რიცხვებს წავშლი და ესეთ რაღაცას მივიღებ. შემდეგ უკვე პროფილის სურათთან ამას თვითონ გავცენტრავ, ანუ მოვნიშნავ ორივეს და მივცემ alignment tool-ის დახმარებით გავცენტრავ. ეხლა დამჭირდება სურათი. რაღაც სურათი შემოვიტან, რა მაგ. მოკლედ მივიღებ sidebars, ესეთ კარგ sidebars. და ნუ პრინციპში სულ ეს არის. შეგვიძლია ასევე მისი mini ვერსია გავაკეთოთ. მოდი ავიღოთ 120 სიგანე. ამასაც თვითონ 120. და რა არის ხა საჭირო? აუცილებელია რომ ამოშალოთ სათაურები. ხო, ეხა გვინდა რომ 30 მარცხენ 30 მარჯვნიდან, ამიტომ გრიდზე კი ბატონო 30 არის, ამიტომ ავიღებ ერთ კოლუმს, აღარ მინდა უკვე ეს რამოდენიმე. მენიუს საერთოდ ამოვიღებ, უბრალოდ ლოგოს. ამას აი ეს გავცენტრავ, search-ს რაც შეეხება, წარწერა აღარ გვინდა. და აი ესეთ რამეს ვაკეთებთ. თვითონ navigation-ს აღარ გვინდა. ამასაც გავხდით 60-60-ზე და ავწევთ ცოტა მაღლა. 20-20 ზომით, ესე ვთქვათ, 20 დავაშორებთ search-ს, სახლის icons. ამასაც გაცენტრო მოუწევს და შემდეგ უკვე აი ამ სხვა icon-ებს აი ესე გადმოვწევთ. ავატარი აუცილებლად დასაპატარავებელია. აი ესე 30-ს დავაშორებთ ქვევიდან, მარჯვნიდან და მარცხნიდან და მივიღებთ აი ესეთ მოკლე უკვე დაპატარავებულ ნავიგაციას. და მოკლედ აი ეს არის, ასე კეთდება საიდვარი ტექნიკურადაც და ასე შემდეგ. მოკლედ სულ ეს იყო პრინციპში დღეს. გაითვალისწინეთ აუცილებლად
ის აიკონების აიკონის გაკეთების პრინციპი რაც განახეთ, იმიტომ რომ ეგ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი და როდესაც დიზაინის სისტემის ასე ვთქვათ ვიდეო გაკვეთილებს ჩავწერი, რომელიც საკმაოდ დიდია და რთულია გასაკეთებლად, ანუ და დიდ დროს მოითხოვს. აი მანდ უკვე კიდე უფრო დეტალურად იქნება აიკონებზე და ყველა იმ დეტალზე რაც საჭიროა დიზაინ სისტემისთვის, კერძოდ ატომიკ დიზაინის პრინციპზე, პრინციპით მუშაობაზე და ნუ მოკლედ საინტერესო რაღაცებს განახებთ კიდე და კიდე და კიდე და კიდე და კიდე მომავალში. მოკლედ სულ ეს იყო. მადლობა დიდი, ვისაც არხიარებთ გამოწერილი გამოიწერეთ. ვისაც ვიდეო მოგეწონებათ, დაგვილაიქეთ. ვისაც არ მოგეწონებათ, უბრალოდ დისლაიკი არ გინდათ, ანუ დაწერეთ დისლაიკი, მაგრამ ჩემთვის ის უფრო მნიშვნელოვანია, თუ რატომ რა არ მოგეწონათ კონკრეტულად, რატომ არ მოგეწონათ და ანუ უბრალოდ რომ გავითვალისწინო რა შეიძლება რომ გამოვასწორო და ასე შემდეგ, აი უბრალოდ მე თუ არ მოგწონოთ, ხო ეს სხვა საქმეა. მოკლედ, ხო, რამოდენიმე დისლაიკი დამიწერეს და ანუ მაინტერესებს უბრალოდ რას ვაკეთებ არასწორად. უბრალოდ რომ გამოვასწორო, ანუ ყველანაირი კრიტიკა მისაღებია, საერთოდ არ მაქვს პრობლემა არაფერზე. ვიღაცისთვის კარგია, ვიღაცისთვის ცუდია, უბრალოდ მე მინდა რომ ვიცოდე რატომ არის ცუდი და შემდგომში რომ უფრო უკეთესი გავაკეთო და უკეთესი რაღაცები დავდო, ესე ვთქვათ. ამიტომ ხო მნიშვნელოვანია უბრალოდ დისლაიკს, ხო, ანუ აზრი არ აქვს რა, ანუ ჩემი აზრით. ამიტომ მირჩევნია პირდაპირ მითხრათ, ყველაფერს მივიღებ საერთოდ, საერთოდ არ მაქვს პრობლემა, არც გული მეტკინება, არც ესეთი და ესეთი. ის უფრო სუფრო საწყენია რომ აი ესე უბრალოდ რაღაცა დისლაიკს აი ესე გამიკეთებდა, ხო, ანუ არ მეუნები რატო, ხო, უბრალოდ. მოკლედ, მაგის თქმა მინდოდა და მოკლედ მადლობა დიდი ყურადღებისთვის. წარმატებებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე.